Python პროგრამირების სრულიად უფასო კურსი შეგიძლია აიღო ჩვენთან. 216 გაკვეთილია თუ არ ვცდები. ვიდეოებია ქართულად ჰარვარდის პროგრამით გაკეთებული. ჰარვარდის სერტიფიკატსაც აიღებ. არაფერი არ გჭირდება ამისათვის, არც რაიმეს გადახდა, არც რაღაცა საცდელი პერიოდი, არაფერი. რატო აკეთებთ ამას? იმიტომ რომ რეალურად ვინც გადაწყვეტს, რომ სერიოზულად ისწავლოს პროგრამირება, გვინდა რომ ისე მოვიდეს ჩვენამდე და მერე ჩვენი ფასიანი სერვისები შეიძინოს, ჩემი სამენტორო სერვისი შეიძინოს, ისე რომ ინფორმირებული იყოს, ნამდვილად შეუძლია თუ არა და ნამდვილად მოსწონს თუ არა პროგრამირება. ამიტომ ისეთი კურსი გავაკეთეთ, სადაც აი მაქსიმალურად მარტივად უხსნი ყველაფერს, რომ შენთვის გასაგები იყოს და თუ დაგჭირდა დამოუკიდებლად ისწავლო და თუ მოგინდა ჩემი მენტორობა, მერე შემოგვიერთდე კიდევაც. კურსის ბმულისთვის შეგიძლია შემოხვიდე ჩვენი პროფայლის აღწერაში ან შეხვიდე Bitcamp G-ზე და პირდაპირ აიღო. მართლა ანუ არაფერი არ ჭირდება. Bitcamp G-ზე რო შეხვალთ, დაგხვდებათ ჩვენი სერვისების და ყველაფრის აღწერა და ერთ-ერთი დიდი განყოფილება არის უფასო კურსების განყოფილება, სადაც Python-ის კურსიც არის, SQL-ის კურსიც არის, Java-ს კურსიც არის. ამიტომ ნუ გადადგამთ ისეთ ნაბიჯს ცხოვრებაში, რასაც მერე ინანებთ. ნუ შეიძენთ რაღაცა ძვირადღირებულ კურსებს. ნუ შეიძენთ ან ზოგადად ნუ იფიქრებთ, რომ თქვენ ახლა რაღაცა კურსს თუ შეიძენთ, ამით მართლა პროგრამისტი გახდებით. არა, ეს ასე არ არის. ყველა, ვინც ამას გეუბნებათ, ეხა დღესაც და აქამდეც გეუბნებოდათ და დაგაჯერათ, რომ აი პროგრამირების სწავლით მარტივად იშოვიდით ფულს, აბსოლუტურად ყველა გატყუებდათ. ასე რომ ეგ არის. გამოიყენეთ ჩვენი უფასო კურსები და გელოდებით სამენტოროში იმ ხალხს, ვისაც ნამდვილად გადაწყვეტილი გაქვთ, რომ ეს საქმე თქვენია და ნამდვილად გინდათ, რომ ამ საქმიდან მართლა რაღაცა პროფესიონალს ხედავთ საკუთარ თავში, გიყვართ ეს საქმე და ერთადერთი გზა, რომ მართლა შეგიყვარდეთ ეს საქმე, არის რომ უბრალოდ თქვენ თვითონ ეს სცადოთ. ამიტომ გავაკეთეთ სრულიად უფასო გზა იმისათვის, რომ თქვენ თვითონვე სცადოთ. ამ ვიდეოს აღწერაშიც ჩავწერ ჩვენი საიტის ბმულს და გახსენეთ და ნახეთ უბრალოდ რა, აი მართლა არაფერ შეგჭირდებათ რაღაცა მარკეტინგულად შეფუთული რაღაცა სულელი ხალხის კურსები, რომლებიც თქვენს რაღაცა ემოციებზე თამაშობენ, რომ აი მოდი უცებ ისწავლე რაღაცა პროგრამირება და რაღაც იშოვე 10,000 დოლარი ხელფასი ყოველთვე და რაღაცა იმებს რო გიწერენ კიდე. იმუშავე საიდანაც გინდა და ზღვიდან და მთიდან და აუზიდან და რაღაცა და სულელეები. არ ხდება ეგრე. შეიძლება ვიღაცა ძალიან წარმატებული პროგრამისტი იყოს, რომელმაც უკვე იმდენი ფული იშოვა, რავი, ბიზნესში ჩადო ფული რაღაცა წილი აქვს რომელიმე კომპანიის აქციები აქვს ან რაღაცა და იმას შეიძლება იმდენი ფული აქვს, რომ მართლა ეგრე ცხოვრობს, მაგრამ იმან დაიწყო წლების წინ და წლები დასჭირდა, რომ ამისთვის მიაღწია. და შენ რო კურსს ყიდულობ და გგონია, რომ იმას მიაღწევ ამ კურსის ყიდვით და თან ამას რო გაჯერებენ, აი პირდაპირ გატყუებენ რა. კურსს რო იყიდი, შენი საქმის პროფესიონალად ჩამოყალიბების 1%-იც კი არ არის კურსი. ჭირდება მაგას მერე რაღაცა პრაქტიკული მუშაობები, მენტორთან ერთად ჩაჯდომა, მეცადინეობა, სწორი მიმართულების მიცემა, ერთი საგანიც არაფერს გეყოფა, ეხლა რაღაცა დღესდღეობით Python პროგრამირება, JavaScript პროგრამირება, ზოგადად web development და web ტექნოლოგიები, მონაცემთა ბაზები, ალგორითმები და მონაცემთა სტრუქტურები, ეს არის სრული მინიმუმი. ოღონდ ესეც ისეთი მინიმუმია ეს რამდენიმე საგანი, რომელიც უნდა იცოდე. ამას პლუს ზემოდან ემატება უამრავი საკითხი კიდევ. და თუ ეს ყველაფერი არ იცი, ისე უბრალოდ ვერ დასაქმდები, აი შანსი არა გაქვს, ნული შანსი გაქვს, რომ დასაქმდე. ხო და ამიტომ ნუ მოატყუებინებ თავს ნურავის და გამოიყენა ჩვენი რესურსები, მართლა მაგიტო ვაკეთებთ ამ რესურსებს, მითქემ ჯიზზე შეხვალ და უფასოდ აიღებ და გემოს გაუგებ, თუ მოგეწონება, შეგიყვარდება ეს საქმე, გააგრძელებ შენი თვე სწავლას, თუ დაგჭირდება მენტორის აყვანა, აიყვან მენტორს და რავი, გასაგები იქნება, რომ რასაც აკეთებ, ნამდვილად გინდა, მაგრამ შენ რომ რამდენიმე ასეულ ან ათასეულ ლარს წინასწარ გადაიხდი. რა მოხდება მერე? როცა აღმოაჩენ, რომ ეს საქმე შენთვის არ არის. ან როცა აღმოაჩენ, რომ რაღაცა ბანძი მასწავლებელია. აი ნახეთ ჩემი კურსები, ნახეთ ჩემი ვიდეოები და ნახეთ მე როგორი მასწავლებელი ვარ და მაგის მიხედვით მიღეთ მოკლედ გადაწყვეტილება. აბსოლუტურად, აი კვირდებით აბსოლუტურად ყველაფერს, რასაც მოისმენთ იმ ვიდეოებში, ყველაფერს გაიგებთ. და მერე უკვე თქვენ გადაწყვეტეთ. გჭირდებათ თუ არ გჭირდებათ კიდევ დამატებით უფრო დიდი დოზით ჩემი დახმარება. ეგ არის. წავიდე. წარმატებები ყველას, კაი შაბათკვირა.